სალმები ძვირფასო ტელემაყურებლებო. Телекомпания Саперави ТВ აგრძელებს გადაცემათა ციკლს ცხოვრების ჯანსაღი წესის შესახებ. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ცხოვრების ჯანსაღი წესი ეს არის ის წესი, რომელიც განაპირობებს ადამიანის ჯანმრთელობას, საერთოდ მოსახლეობის ჯანმრთელობას და ის, რომ ჩვენ ჯანსაღი ცხოვრების წესით ვიცხოვროთ, აუცილებელია შევასრულოთ ბევრი ისეთი წესი, რომელიც სწორედაც ცხოვრების ჯანსაღი წესით ცხოვრებას განაპირობებს. მოდით ამდენი ჯანსაღი წესის ხსენების შემდეგ თქვათ, რა განაპირობებს ცხოვრების ჯანსაღი წესს. ეს არის რასაკვირველია. ის თუ როგორ ვიკვებებით, რითი ვიკვებებით, როდის ვიკვებებით, რამდენჯერ და ასე შემდეგ. ვართ თუ არა ფიზიკურად აქტიურები? როგორია ჩვენი ფიზიკური დატვირთვა, რამდენია ფიზიკური დატვირთვა, რა პირობებში გვაქვს ფიზიკური დატვირთვა, გვაქვს კი არა ეს საერთოდ ფიზიკური დატვირთვა. ცხოვრების წესს მიეკუთვნება, რა თქმა უნდა, როგორ მუშაობთ, სად მუშაობთ, რამდენს მუშაობთ, რა პირობებში მუშაობთ. ცხოვრების წესია, როგორ ვისვენებთ, სად ვისვენებთ, რამდენს ვისვენებთ, ვისვენებთ კი ძილი, გვაქვს თუ არა ნორმალური, რამდენი ხანი გძინავს, სად გძინავს, რა პირობებში, ვისთან ერთად გძინავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი ძალიან ბევრი რამ უნდა ვიცოდეთ და ძალიან ბევრი წესი უნდა შევასრულოთ, რომ ვიყოთ ჯანმრთელები. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩვენს წესს, ჩვენი პროგრამის, ჩვენი პროექტის წესს წარმოადგენს ის, რომ ყავს სტუმრები, რომლებიც გვესაუბრებიან ჩვენთვის, თქვენთვის საინტერესო თემებზე. დღეს განსაკუთრებით საინტერესო სტუმარი ყავს. ეს არის ბატონი ნიკა მესხი, სურსათის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა დოქტორი. მოგესალმებით, ბატონო ნიკა. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოიცალეთ დღეს ჩვენი სტუმრობისათვის. Да, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმ საკითხებზე, რომელიც ჩვენს მოსახლეობას ასე ძალიან აინტერესებს. Да, ეს ინტერესი გამოდის იქიდან, რომ ჩვენი საკვები პროდუქტები, ჩვენი სურსათი აუცილებლად უნდა იყოს ჯანსაღი, რომ ცხოვრების ჯანსაღი წესით ვიცხოვროთ. ხომ ასეა, ბატონო ნიკა? Да, რომ ჯანსაღი ცხოვრებით ვიცხოვროთ და ცხოვრების ჯანსაღი წესი რასაკვირველია, ჯანსაღ საკვებს მოითხოვს. ისიც უნდა ვიცოდეთ, როგორ მივიღოთ ჯანსაღი საკვები. ანუ სურსათის უვნებლობა ამ შემთხვევაში უკვე ცხოვრების წესად აუცილებლად უნდა იყოს წარმოდგენილი. უვნებლობა, ესე იგი, ჯანმრთელობისათვის ზრუნვა, ხომ? Да, საერთოდ ვიცით, რომ 21 საუკუნე, ეს არის 3S საუკუნე, ხო? როგორც მეცნიერები ამბობენ, ეს არის ენერგეტიკის, ეკონომიკის და ეკოლოგიის. აი ეს სამივე რასაკვირველია, განაპირობებს ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობას, რადგან ჯანმრთელობა ეს არის სრული ფიზიკური, სულიერი და სოციალური კეთილდღეობა. კეთილდღეობის გარეშე ფაქტიურად წარმოუდგენელია თითოეული ადამიანის წარმატება, ესე იგი ქვეყნის წარმატება და აქედან გამომდინარე დღეს ჩვენი საუბარი სწორედ ამ მიმართულებით უნდა წარმართოთ. თქვენ ბრძანდებით მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი სურსათის ეროვნულ სააგენტოში. ეს ის სააგენტოა სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის სამინისტროში, რომელიც საკმაოდ წარმატებულია ამ ბოლო დროს, ამ ბოლო პერიოდში იმდენად რამდენადაც ის პროექტები, რომელიც ხორციელდება ამ მიმართულებით, საკმაოდ საინტერესო და მე ვიტყოდი, რომ ძალიან პერსპექტიულია, წარმატებულიც არის ჩვენი ქვეყნისათვის. მინდა აუცილებლად აქ მოსახლეობას გავახსენო რამდენიმე ის მიმართულება, რომელიც აი ასეთი წარმატებული
პროგრამით და წარმატებული პროექტით არის წარმოდგენილი. მათ შორის არის რასაკვირველია აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლა. ეს მწერი საკმაოდ სერიოზული გამოწვევა გახდა არამარტო ჩვენი ქვეყნისათვის, არამედ მსოფლიოს საკმაოდ განვითარებული და წარმატებული ქვეყნებისათვის, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ევროპის ბევრი ძლიერი ქვეყანა, მათ შორის საფრანგეთი, იტალია, ესპანეთი და ასე შემდეგ. და მოხდა ის, რომ ჩვენს ქვეყანაში ამ წერის წინააღმდეგ ბრძოლა საკმაოდ საინტერესო და წარმატებით წარიმართა. რატომ? აი, ჩვენ ზუსტად დღეს ამაზედაც ვისაუბრებთ. ბატონინკა, ამ წარმატებაში ძალიან დიდი წვლილია თქვენი დეპარტამენტის. მინდა წარმოადგინოთ თქვენი დეპარტამენტი და იმ გამოწვევებზეც ვისაუბროთ, რომელიც დღეს ასე მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისათვის. პირველ რიგში დიდი მადლობა, მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის, ესეც საინტერესო გადაცემაში რომ ვიღებ მონაწილეობას. მივესალმები ტელემაყურებლებს და დავიწყებ ინფორმაციას თვითონ ჩვენი დეპარტამენტის შესახებ, ანუ რას ვაკეთებთ, რა მიმართულებებით შედგება ჩვენი სამ დეპარტამენტი. როგორც აღნიშნეთ თქვენ, ეს არის მცენარეთა დაცვის დეპარტამენტი. ჩვენი ძირითადი ფუნქციებია, ასე ვთქვათ, მავნე ორგანიზმებისაგან დაცვა მცენარეების, ისეთი განსაკუთრებით საშიში საკარანტინო მავნე ორგანიზმები, რომელიც ემუქრება ჩვენს სოფლის მეურნეობას, ემუქრება ჩვენს მცენარეულ საფარს, ანუ ესეთი ორგანიზმების შემოტანა არ მოხდეს ქვეყნის ტერიტორიაზე და შემდეგ გავრცელება, და ამისთვის უნდა გატარდეს და ჩვენ ვატარებთ ძალიან აქტიურ ღონისძიებებს. ასევე პესტიციდების რეგისტრაცია, ეს პესტიციდები მოიცავს როგორც ბიოლოგიურს, ასევე ქიმიურს, რეგისტრაცია და მათი კონტროლი ჩვენი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ფუნქცია, და ასევე იმპორტისა და ექსპორტის დროს ჩვენ ჩართულები ვართ, ეს არის მცენარეული წარმოშობის პროდუქტზე, კონკრეტულად კი ჩვენ გავცემთ ექსპორტის, რეექსპორტის ფიტოსანიტარიულ სერტიფიკატს და ასევე სააგენტო გასცემს წინა საიმპორტო ნებართვას, როდესაც ქვეყანაში შემოდის რაიმე მცენარეული წარმოშობის პროდუქცია. ბოლო წლებში ჩვენ აქტიურ ღონისძიებებს ვატარებთ განსაკუთრების საშიში და საკარანტინო მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ. 2016 წლამდე ეს იყო იგივე კალიები, იგივე ეგრეთ წოდებული ამერიკული თეთრი პეპელა, რომელსაც ძალიან აქტიურად და ეფექტურად მიმდინარეობდა ღონისძიებები, და უკვე 2016 წლიდან ჩვენს ქვეყანაში შემოვიდა ახალი მავნე ორგანიზმი, ახალი მავნე მწერი, ინვაზიური მწერი, აზიური ფაროსანა, რომელმაც ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა ჩვენ სოფლის მეურნეობას. რამოდენიმე მიმართულებით, ეს იყო იგივე თხილის სექტორი, ეს იყო სიმინდის წარმოება სხვადასხვა კულტურების, და ამიტომ აუცილებელი გახდა ესეთი მასშტაბური ღონისძიებები დაწყებულიყო ამ მავნებლის წინააღმდეგ. პირველივე წლიდან, პირველივე თვეებიდან უკვე ჩვენ წამყვანი სპეციალისტები მსოფლიოში მოვიწვიეთ ქვეყანაში და მათი რეკომენდაციების საფუძველზე ჩვენ დავიწყეთ ღონისძიებების განხორციელება. რას მოიცავს პროგრამა, რომელიც საქართველოს მთავრობის განკარგულებით მტკიცდება 2017 წლიდან? ეს არის ცნობიერების ამაღლება მოსახლეობის და ფერმერების, ვინც ჩართულია ამ ღონისძიებებში. ასევე ეს არის მონიტორინგი, რა დროსაც გამოიყენება სპეციალური ფერომონიანი დამჭერები, რათა განსაზღვროთ მავნებლის გავრცელების არეალი და ღონისძიებების დაწყების ზუსტი ვადები. ასევე უშუალოდ კონტროლის ღონისძიებების გატარება და გამოყენება ისეთი მეთოდების, რომელიც ეფექტური იქნება ამ მავნებლის წინააღმდეგ, და ჩვენ ვიყენებთ ქიმიურ მეთოდს ყველა იმ წესის დაცვით, რაც არსებობს სოფლიო პრაქტიკაში და ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისად, და ასევე ვიყენებთ ეგრეთ წოდებულ მოიზიდ და გაანადგურე მიდგომას, რაც გულისხმობს მავნებლის გავრცელების არეალში ფერომონების დაყენებას
და კონკრეტული ლოკაციების შეწამვას. ის არ ხდება მასიურად, ეს ხდება არაყვავილოვან სცენარებზე, მხოლოდ კონკრეტული სცენარები ასე ვთქვათ, მუშავდება. მეოთხე მიმართულება პროგრამაში ეს არის სამეცნიერო-კვლევითი საქმიანობები და აქტიურად ძალიან ბევრი მეცნიერი არის ჩართული ამ პროცესში, იგივე სამეცნიერო-კვლევითი ცენტრიდან სხვადასხვა უნივერსიტეტები არის ჩართულები, სხვადასხვა ლაბორატორიები, მავნებლის ადგილობრივი პარაზიტების გამოვლენის მიზნით, ასევე მისი ბიოლოგიის ჩვენს პირობებში შესწავლის მიზნით და ასევე ბიუჯეტთან დაფინანსდა ლაბორატორიის აღჭურვა თანამედროვე აპარატურით და სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის ბაზაზე შექმნილია ესეთი ლაბორატორია და ამ მომენტისთვის ჩვენ უკვე ორი პარაზიტოიდი გვაქვს გამოვლენილი, რომელიც განიხილება, რა თქმა უნდა, ერთ-ერთ კონტროლის საშუალებად ამ მავნებლის. ეხლა ამ პერიოდისთვის ჩვენ ღონისძიებებს არ ვატარებთ, რა თქმა უნდა, რადგან ბიოლოგიის გათვალისწინებით მავნებლის იგი იმყოფება გამოსაზამთრებელ ადგილებზე, ეს არის სახლები, სხვადასხვა შენობა, ნაგებობა, იგივე ტყეში ძალიან კარგად იზამთრებს და უკვე მარტის თვიდან ჩვენ აქტიურად დავიწყებთ ღონისძიებებს. პირველი ეტაპი ეს იქნება გამოსაზამთრებელი ადგილების მონიტორინგი, შემდეგ უკვე ფერომონების განთავსება და შემდეგ, რა თქმა უნდა, ასევე სწავლებები, იგივე ტექნიკური პერსონალისთვის, იგივე ადგილობრივი თვითმმართველობა ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ პროცესში და მათი წარმომადგენლობისთვისაც ჩვენ, რა თქმა უნდა, სწავლებებს ჩავატარებთ. ღონისძიებების ეფექტურად განხორციელების მიზნით საქართველოს გარემოსაცვლისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მიერ ბრძანებით დამტკიცდა და შეიქმნა საკოორდინაციო ცენტრი დასავლეთ საქართველოში, რომელიც ფუნქციონირებს ეს ბოლო წლებია და საიდანაც ხდება ღონისძიებების კოორდინირება, მართვა და ოპერატიულად ხდება რეაგირება სიტუაციიდან გამომდინარე. ბატონო ნიკა, მე ჩაგერთობით ახლა მინდა მაყურებლებს აუხსნა და ეს გავაჟღერო, რომ მაქვს პატივი, რომ ვიყო აი ამ პროექტში მიწვეული, როგორც სპეციალისტი, როგორც ექსპერტი, შხამქიმიკატების, ორგანიზმოქმედების თავისებურებების ეკოტოქსიკოლოგი და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, რომ ეს ჩვენი მოღვაწეობა თქვენს პროექტში, მე და ჩემი თანამშრომლების, უბრალოდ მეგობრებს, ების მათი წვლილი როგორც ექსპერტების ძალზედ დიდია, სწორედ თქვენი მოღვაწეობის და განსაკუთრებით როგორც აღნიშნეთ, ეს არის რასაკურველია მოსახლეობის გათვითცნობიერება, განათლება, არამარტო ვთქვათ ადგილობრივი, არამედ მთლიანად ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის და განსაკუთრებით სწორედ ადგილობრივი მოსახლეობის, დასავლეთ საქართველოს რეგიონების, სადაც გავრცელებულია ეს მავნებელი, აზიური ფაროსანა, რომელმაც ფაქტიურად პირველ წლებში მოახდინა ისეთი ფურორი, საშინელება, რომ მოსახლეობამ ისიც კი აღნიშნა ასეთი რამ დიდი ხანია არ ყოფილა. თქვენ ახსენეთ, რომ არის ხოლმე რაღაც პერიოდები, როდესაც გარკვეული მწერის აფუთქარებას აქვს ადგილი და ის წინაპლანზე გამოდის. ყოფილა რასაკვირველია ეს სოფლის მეურნეობის მუშაკთათვის, ეს არ არის რაღაც უცნაური, მაგრამ ფაროსანა, აზიური ფაროსანა რაღაც განსაკუთრებით ვერაგია, ძალიან ჭკვიანია, ძალიან მოხერხებული მწერი აღმოჩნდა, თუმცაღა აი იმ ერთობლივი მუშაობით, რომელიც რასაკვირველია გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროების და განსაკუთრებით უნდა აღნიშნოს სურსათის ეროვნული სააგენტოს ყველა თანამშრომლის დაწყებული რიგითი შემწამლელი დამთავრებული ხელმძღვანელობით, რომელიც დღეღამ დღედაღამეს
ასწორებდნენ, ესე რომ ვთქვათ, ნამდვილად ადგილზე იყო შტაბის ხელმძღვანელობა, თვითონ სურსათის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელობა პირველი პირების ჩათვლით და ჩვენც აი ამ პროექტში საკმაოდ აქტიური მონაწილეობა მივიღეთ და უნდა გითხრათ, რომ მოსახლეობა უკვე მეორე წელია ხომ ჩართული ვართ ამ პროექტში. საკმაოდ დააფასა ჩვენი ჩართულობა, ჩვენი წვლილი და უფრო მეტიც კიდევაც აღინიშნა, რომ აი ეს განათლება, რომელიც ჩვენ მიგვაქვს თქვენთან ერთად, რა საკურველია, ჩვენ მაქვს პატივი, რომ ვიყო თქვენი თქვენთან ერთად ხშირად მოსახლეობასთან, ძალიან კმაყოფილები არიან და რატომ? ეს ინფორმაცია მიდის მათთან პირველი პირებისაგან. ძალიან იჯერებს მოსახლეობა იმ მეთოდებს, წესებს და საერთოდ იმ სიტუაციას, როდესაც მასთან მიდის სპეციალისტი, პროფესიონალი, ხომ? და არ კითხულობს, თქვათ, ინფორმაციის მოპოვება ყოველთვის შესაძლებელია, მით უმეტეს დღევანდელ პირობებში, მაგრამ თურმე ძალიან მნიშვნელოვანია პირადი კონტაქტები. პირადი, აი ის, რომ ჩვენ ვატარებთ ტრენინგებს, წავლებებს, თვითმართველობის, განსაკუთრებით პირველადი ჯანდაცვის, საზოგადოებრივი ჯანდაცვის მუშაკებისათვის და შევდივართ პირდაპირ მოსახლეობასთან კონტაქტში, ფერმერებთან, გლეხებთან, შევდივართ ოჯახებში. თქვენ კარგად მოგეხსენებათ პირველ ხანებში როგორი აგრესიული იყო თუნდაც რიგითი მოსახლე, ხომ? შეწუხებული ამ საშინელი მწერის მიერ და განსაკუთრებით ეს აღსანიშნავია ისეთი მოსავლის განადგურების თვალსაზრისით, როგორიც არის სიმინდი და ციტრუსები, ხომ? დასავლეთ საქართველოში ფაქტიურად ეს ორი მიმართულება იყო მთელი მოსახლეობის, დასავლეთ საქართველოს, როგორც იმერეთის, ისე გურიის, ისე აჭარის, განსაკუთრებით იმერეთზე მინდა ვთქვა და გურიაზე, რატომაც არა სხვა მხარეებზე, ხო? მაგრამ ფაქტიურად შედეგი აშკარად დაინახა მოსახლეობამ, იგივე ქიმიური საშუალებების გამოყენების გამო. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, მოსახლეობას მინდა ეს შევახსენო, რომ ქიმიური ბრძოლა მწერების წინააღმდეგ, საერთოდ მავნებლების წინააღმდეგ, ეს არის რასაკვირველია იძულებითი ქმედება, რადგან თითოეული ნივთიერება ეს წარმოადგენს შხამს, შხამ ქიმიკატი, იმიტომ ეწოდება, რომ ის არის შხამიანი, ის არის მომწავლელი ნივთიერება, მაგრამ ჩვენ მეტი გამოსავალი არ აქვს, ხო? რასაკვირველია. და თქვენ სწორედ აი მცენარეთა დაცვის დეპარტამენტი თქვენი ხელმძღვანელობით არჩევს იმ მეთოდებს, იმ ქიმიკატებს, რომლებიც ნაკლებად საშიშია მოსახლეობის ჯანმრთელობის თვალსაზრისით და უფრო არის აქტიური და აქტუალური მცენარეთა დაცვის მიმართულებით. და აქვე მინდა მოსახლეობას გავახსენო, რომ ამ მწერის წინააღმდეგ ბრძოლა წარმატებით იმიტომაც წარიმართა, 18 თვეში ფაქტიურად შედეგი დაიდო, ხო? როდესაც არის წარმატებული ქვეყნები, რომლებიც 12 წელია ებრძვიან ამ საშინელ წერს. მაგრამ ჩვენი წარმატება სწორედ იქიდან გამომდინარეობს, რომ ჩვენ ავიღეთ უკვე მზამზარეული, მოწოდებული, უკვე გამოცდილი მეთოდები ჩვენი მეგობრებისაგან, ამ შემთხვევაში ამერიკელი ჩვენი კოლეგები, მთლიანად ამერიკელი ხალხის დახმარებით USAID ძალიან დიდ როლს თამაშობს, ამაზე მინდა თქვენ აუცილებლად ისაუბროთ და მივიღეთ ის, რომ ჩვენ ავიღეთ კარგი გამოცდილება, წარმატებული გამოცდილება და დავნერგეთ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სოფლის მეურნეობისათვის განსაკუთრებული პირობების, განსხვავებული პირობების, რა თქმა უნდა, გათვალისწინებით. და სწორედ შედეგიც სახეზეა. დღეს მოსახლეობა ძალიან კმაყოფილია, თუმცა თვითონ წერი საბოლოოდ დამარცხებული არ არის. ბრძოლა კი მოვიგეთ, მაგრამ ომი კიდევ წინ გვაქვს, რადგან პოპულაცია, როგორც ასეთი, თქვენ კარგად მოგეხსენებათ,
ასე ადვილად არ შეიძლება და ვერც დამარცხდება, მაგრამ იმ დონეზე დაყვანა ამ წერის, რომელიც აღარ იქნება მავნე, აღარ იქნება საშიშროების მატარებელი, როგორც ეკონომიკური, ისე სოციალური თვალსაზრისით, რასაკვირველია, კიდევ ბევრი გვაქვს გასაკეთებელი ამ მხრივ. აი, თქვენ როგორც მცენარეთა დაცვის სპეციალისტი, რა სიტყოდით, არის თუ არა შესაძლებელი ისე წარმართოს ჩვენი მოღვაწეობა, რომ არც გარემო დავაბინძუროთ და რომლის საშიშროებაც ყოველთვის არის, თუ არასწორად მოვიქცევით, და რასაკვირველია, მოსავალიც დიდი იყოს. Და როგორც მე ექიმი დავამატებდი, მოსახლეობის ჯანმრთელობაც არ დავაყენოთ რისკის ქვეშ. კი, რასაკვირველია, შესაძლებელია და მსოფლიოში ესეთი ტერმინი ამიღებული, IPM, ეგრეთ წოდებული, რაც ნიშნავს ინტეგრირებულ დაცვას მცენარეების და ეს გულისხმობს ყველა ეფექტური მეთოდის გამოყენებას ამა თუ იმ მავნე ორგანიზმის წინააღმდეგ. არ არის მხოლოდ ერთი მიმართულება, რომელიც გულისხმობს ან ქიმიურს, ან მხოლოდ მექანიკურს, ან ბიოლოგიურს და ასე შემდეგ. ანუ ეს არის მეთოდების, სხვადასხვა ეფექტური მეთოდების კომბინაცია და მათი კომპლექსურად გამოყენება. ჩვენც, რა თქმა უნდა, პროგრამაში ჩვენ ვიყენებთ ესეთ მიდგომას და იგივე წეღან აღვნიშნებ დასაწყისში, რომ იგივე ფერომონების დამონტაჟება და წერტილოვანი დამუშავება რაც გულისხმობს, ანუ ეს იზიდავს. იმიტომ რომ მოსახლეობამ არ იცის ყველა მათთან, ეს აუცილებლად უნდა მივიტანოთ. მიღებული ნივთიერება, რომელიც ამ მავნებელს იზიდავს კონკრეტულ ადგილზე. და ჩვენ ვაყენებთ ამ ფერომონს სცენარეზე და შემდეგ ვამუშავებთ პრეპარატით, ანუ ეს პრინციპი აქვს. გამოიყენება ასე მონიტორინგისთვის, რისთვისაც, ანუ საზღვრავთ მავნებლის რიცხოვნობა რამდენია, რა დროს არის ღონისძიების ჩატარება საჭირო და არის თუ არა ჩატარება, ამაზედაც ვიღებთ გადაწყვეტილებას ამ მონიტორინგის შედეგებიდან გამომდინარე. რა შეეხება თვითონ პრეპარატებს, რასაც ჩვენ ვიყენებთ, ეს არის სინთეზური პირეტროიდების ჯგუფის პრეპარატები, შედარებით ნაკლებად ტოქსიკურია სხვა ჯგუფის პრეპარატებთან, იგივე ფოსფორორგანულთან, იგივე ქლორორგანულთან, მიეკუთვნებიან მესამე კლასის პრეპარატებს ტოქსიკურობის კლასიფიკაციით და აღსანიშნავია, რომ ეს პრეპარატები, ეს მოქმედი ნივთიერებები დარეგისტრირებული არის როგორც ევროკავშირის ქვეყნებში, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში და სხვადასხვა ქვეყნებში. ჩვენ აქვე ვიტყვი ამ ინფორმაციასაც, რომ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში გვაქვს ვალდებულება ჩვენი კანონმდებლობის მიახლოების ევროკავშირის დირექტივებთან და შესაბამის ნორმატიულ აქტებთან. ამიტომ ჩვენთან ისეთი პრეპარატები, რომელიც ამოღებულია ევროკავშირში ხმარებიდან, ჩვენთანაც ავტომატურად ხდება მათი ამოღება. ამიტომ ჩვენ ისეთ პრეპარატებს ვიყენებთ, მაგალითად, რაც შეიძლება გამოიყენოს ფერმერმა იგივე იტალიაში, იგივე გერმანიაში, შვედეთში. ეს ისეთი პრეპარატებია, რომელთაც აქვთ ყველაზე ხანგრძლივი ნარჩენი მოქმედება და ზუსტად ამიტომ მოხდა ამ პრეპარატების შერჩევა. რა თქმა უნდა, გამოყენებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, სწორად გამოვიყენოთ ეს პრეპარატი, სწავლება ჩაუტარდეს იმ ადამიანებს პირველ რიგში, ვისაც შეხება აქვთ ამ პრეპარატების გამოყენებასთან და შესაბამისი დასაქმებულები, ვინც წამლავენ, ხო, მამა? ვინც წამლავენ, ასევე მოსახლეობა, ჩვენ გადავეცეთ ეს პრეპარატები და მოსახლეობა ასევე იყენებს თავიანთი ძალებით ახთან შეძენას. და ასევე იმ პირებს, იგივე მომუშავე პერსონალს, ვისაც შეხება აქვს პესტიციდების გამოყენებასთან, ეს ნებისმიერ პრეპარატს ეხება, გამოიყენოს იგივე ინდივიდუალური დაცვის საშუალებები. ეს არის ხელთათმანი, ეს არის დამცავი კომბინეზონი, სათვალე, რესპირატორი, ჩექმა და ასე შემდეგ, რომელთაც ძალიან კარგად არის აღჭურვილი ჩვენი აი ეს ბრიგადები, რომლებიც ემსახურება თუნდაც აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლას, ხო? მაგრამ ბატონიკა, მე აქვე აუცილებლად უნდა მოსახლეობას აუხსნა, რომ ის ნივთიერებები, რომელიც დღეს გამოიყენება აზიური ფაროსანას წინააღმდეგ საბრძოლველად, თქვენ ახსენეთ, რომ ეს არის პირეტროიდების ჯგუფის პრეპარატები,
რომლებიც ბუნებაში არსებობენ. Აი მაგალითად, მოსახლეობამ კარგად იცის, როგორი წარმატებით გამოიყენება გვირილას ნაყენი მედიცინაში, როგორც ანტისეპტიკური საშუალება, კოსმეტოლოგიაში, როგორც თმების შესაღება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Და ის სწორედ პირეტროიდები შედის გვირილას ნაყენის შემადგენლობაში. Მაგრამ ის ნივთიერებები, რომლებიც აზიური ფაროსანას წინააღმდეგ დღეს გამოიყენება, ეს არის სინთეზური პრეპარატები, რომლებიც რასაკვირველია ამ მავნებლის წინააღმდეგ მოქმედებენ, მათ აქვთ განსაკუთრებული მოქმედება, ის იწვევს მავნებლის დაზიანებას. Ჯერ ერთი უნდა აუხსნათ, რომ ის მოქმედებს როგორც კონტაქტური, ისე ჰაერწვეთოვანი გზით ორგანიზმში მწერთან დაკავშირებით და ასევე ადამიანის ორგანიზმზე მოქმედების თვალსაზრისით საშიშროებას წარმოადგენს, რადგან ის არ არის რასაკვირველია ესეთი რბილი მოქმედების, რომელსაც შეიძლება არც მივაქციოთ ყურადღება, ესე იგი შეიძლება დააზიანოს და მოკლას მწერი, მაგრამ ადამიანის ორგანიზმზე მოქმედება არ კონდეს არასწორედაც შხამია, რომელიც შეიძლება ზემოქმედება მოახდინოს მისი არასწორი გამოყენების შემთხვევაში ადამიანის ორგანიზმზე. და აქ აუცილებლად უნდა უთხრათ მოსახლეობას, რომ ეს ის ნივთიერებაა, რომელიც კი მოქმედებს და აუცილებლად იმოქმედებს როგორც ყუჩნაწლავის სისტემაზე, ისე სასუნთქ სისტემაზე. განსაკუთრებით ცენტრალური ნერვული სისტემის დაზიანება შეუძლია, ღვიძლს აზიანებს, მაგრამ როგორც ზოგჯერ და არ ვიცი ეს შემთხვევით იყო თუ უცოდინრობით იყო, არ იყო სწორი ინფორმაცია მოწოდებული, რომ ეს ის ნივთიერებებია, რომლებიც ავთვისებიან სიმსივნეებს იწვევსო. ნამდვილად მინდა გითხრათ და აღიხსნათ, რომ სწორედ ამ ნივთიერებებისათვის არ არის დამახასიათებელი, არც ლიტერატურაშია ცნობილი, რომ პირეტროიდები ავთვისებიან სიმსივნეებს იწვევს. რასაც იწვევს, ისიც საკმარისია იმისთვის, რომ აუცილებლად დიდი სიფრთხილით და იმ წესების დაცვით გამოვიყენოთ, რომელსაც სანიტარულ ჰიგიენური წესები ქვია. ჰიგიენისტები ამაზე ძალიან ბევრს მუშაობენ, ამიტომ არის ზღურლად დასაშვები კონცენტრაციები, როგორც ჰიგიენური ნორმატივები მოწოდებს და ის, რომ მოსახლეობა აუცილებლად უნდა ჩავაყენოთ საქმის კურსში, რომ ფერმერები, გლეხები აუცილებლად უნდა გავაცნობიეროთ ამ შხამების, მავნე მოქმედების შესახებ, სწორედ ჩვენი მონიტორინგის, ჩვენი ჯგუფის სპეციალისტები და ექსპერტები ამაზე მუშაობენ საკმაოდ სერიოზულად და აქტიურად. და თქვენ მოგეხსენებათ, რომ დღეს მაგალითად ეს მოქმედება, ვთქვათ, ქიმიური ნივთიერებების გამოყენება აუცილებლობას წარმოადგენს, იმიტომ რომ თუ ამას არ გამოვიყენებთ ქიმიური დაცვის საშუალებებს, მაშინ როგორც ჯან მოგვეუბნება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია, მოსახლეობის 66% ისედაც შიმშილობს დედამიწაზე და ფაოს მონაცემებით თუ არ გამოვიყენებთ ქიმიური დაცვის საშუალებებს 20%-ს ავიღებთ მოსავლის. და მაშინ გამოდის, რომ ჩვენ არასწორად მოვიქცევით მოსახლეობის განვითარების, ყოფაცხოვრების და რატომაც არა ჯანმრთელობის მიმართულებით, ხომ? შიმშილი ეს ძალიან სერიოზული გამოწვევაა, ხომ? და აქედან გამომდინარე, ბატონო ნიკა, თქვენ როგორც მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ალბათ მუშაობთ და ალბათ ფიქრობთ იმაზეც, რომ ნაკლებად საშიში პრეპარატებიც გამოვიყენოთ ორგანული თუ სხვა ჯგუფის, მაგრამ არის კი შესაძლებელი, რომ დღეს ამ მიმართულებით, ვთქვათ, მთლიანად ჩანაცვლებული იქნას ეგრეთ წოდებული ორგანული მიმართულება და მთლიანად მოვიღოთ ქიმიური დაცვის საშუალებები. მართლაც მნიშვნელოვანია, თქვენ საუბარში აღნიშნეთ პრეპარატების უსაფრთხო გამოყენება მოქმედებს იმ შემთხვევაში, თუ არასწორად გამოიყენებს ადამიანი. ამიტომ არის ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, ამიტომ არის იმ წესების ცოდნა აუცილებელი, რაც ახლავს ნებისმიერ პრეპარატის გამოყენებას. აქ არ არის საუბარი აზიურ ფაროსანაზე, ან რომელიმე მავნე ორგანიზმზე, რომელსაც ვეუბნით, ასევე იგივე, როდესაც
გლეხი წამლავს ვაზს, როდესაც ვაშს ან ბოსტნეულს. იმ პრეპარატებსაც ჭირდება აუცილებლად და ის პრეპარატებიც შეიძლება იყოს მავნე არასწორად გამოყენების შემთხვევაში. ამიტომ აუცილებელია წესების ცოდნა. იგივე ლოდინის პერიოდი, რაც ნიშნავს შეწამვლიდან როდის არის შესაძლებელი მოსავლის აღება, ასევე წამლობათა შორის ინტერვალი, ეს უნდა დავიცვათ. ასევე ხარჯვის ნორმა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. არ უნდა გადავაჭარბოთ ჩვენ იმ ხარჯვის ნორმას, რაც არის დადგენილი და იგივე ჩვენ სახელმწიფო კატალოგში მოტანილია ეს ინფორმაცია. არა, არანაირად ეს აზიანებს პირველ რიგში პესტიციდური დატვირთვა მცენარის, შემდეგ თუ მეც გამოვიყენებ ჩვენ პრეპარატს გარკვეული პერიოდის შემდეგ მავნე ორგანიზმის უმუშავდება გამძლეობა, ანუ რეზისტენტობა და კიდევ და კიდევ უფრო მეტი პრეპარატის გამოყენება იქნება საჭირო, ამიტომ არ არის ეს გამართლებული. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმ წესის და ნორმის შესაბამისად, რაც არის დადგენილი და ზოგიერთ პრეპარატს კუმულაციის თვისებებიც ახასიათებს და დაგროვება როგორც გარემოში, ისე განსაკუთრებით ადამიანის ორგანიზმში და რატომაც არა ცხოველებში. აი აქ მინდა ზუსტად მოსახლეობას ასევე მივაწოდოთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ როდესაც გამოიყენება შხამები მცენარეთა დაცვის საშუალებები, ზოგჯერ ითრგუნება სხვა მწერების სიცოცხლის უნარიანობა, ისეთი რომელიც არის სასარგებლო, მათ შორის ფუტკარი და აქაც იყო არასწორი ინფორმაციები მოსახლეობაში, საერთოდ საინფორმაციო საშუალებებითაც გავრცელდა ასეთი ცრუ ინფორმაცია, რომ ვთქვათ, აი იმ პრეპარატების გამოყენების შედეგად, რომელიც აზიური ფაროსანას წინააღმდეგ იქნა გამოყენებული, ფუტკრის დაცემა გამოიწვია და ჩვენ ადგილზე ხშირად მოგვიწია ამისვლა თქვენთან ერთად და მინდა აუცილებლად მოსახლეობას ამის შესახებ მოუყვეთ და ვესაუბროთ, რომ თუ ჩვენ ამ პრეპარატს და ამ წესებს, რომელიც არის თუნდაც ნისლის და შესხურების მეთოდები, ხო? ნისლი რას გულისხმობს? ის ნივთიერება, რომელიც მოქმედებს, საწყისი ნივთიერება, არის დასმული განსაკუთრებულ რაღაც მაღალი ტემპერატურის მქონე ნივთიერებაზე, ხო? რომელიც აუცილებლად უნდა სწრაფად ავიდეს ატმოსფერულ ჰაერში და მან ზემოქმედება არ უნდა მოახდინოს არცერთ ცოცხალ არსებაზე და მათ შორის არც საკვების საკვე პროდუქტებზე, როგორც არის როგორც მცენარეული, ისე განსაკუთრებით ცხოველური და მათ შორის ფუტკარიც. აი ეს მეთოდები ფაქტიურად სრულიად და ეს წესები, გამოყენების წესები სრულიად გამორიცხავს ფუტკარზე ზემოქმედებას. აი თქვენ როგორც სპეციალისტი, როგორ ფიქრობთ, ის მეთოდები, რომელიც გამოიყენება ამ შემთხვევაში, არის თუ არა მავნებელი? ჩვენ კი ვნახეთ, რომ ეს ასე არ იყო, მაგრამ ნამდვილად უნდა როგორც სპეციალისტმა გავაგებინოთ მოსახლეობას, რომ არ არის ეს ის, რაც ზოგჯერ გონია გაუთვითცნობიერებელ ადამიანს, ხო? კი, დავიწყებ, უბრალოდ გავაგრძელებ იმ საკითხს, რაზეც ახლა საუბრობდი და ვერ დავამთავრე და შემდეგ რა თქმა უნდა შევეხები ამ საკითხს. საუბრობთ ანუ სხვადასხვა მეთოდების გამოყენებაზე და ასევე ორგანული მიდგომის, ბიოლოგიური მიდგომის შესახებ ამავნებლის წინააღმდეგ და რა თქმა უნდა ჩვენ ვიყენებთ ყველა იმ საშუალებას და ვეძებთ იმ ყველა ეფექტურ საშუალებას, რაც შეიძლება იყოს ამავნებლის წინააღმდეგ და მიზანია ჩვენი მინიმუმამდე დავიყვანოთ პესტიციდების გამოყენება და გავზარდოთ ისეთი მიდგომის წილი, რომელიც გარემოსთან იქნება მეგობრული და ეხლაც ჩვენ ანუ ისეთ მეთოდს ვიყენებთ, იგივე მოიზიდეთ და გაანადგურე, ეს არ გულისხმობს მთლიანად დამუშავებას ტერიტორიების, ეს გულისხმობს მხოლოდ წერტილოვნად დამუშავებას, მაგრამ ესეთი მეთოდი ჩვენ ძალიან დიდი რაოდენობით მავნებელს ვანადგურებთ. ანუ ერთ კონკრეტულ ლოკაციაზე მოდის ეს მავნებელი დიდი რაოდენობით, ანუ ვიცით რომ კარგად გადაადგილდება, კარგად ფრენს და ესეთი ღონისძიება ძალიან ეფექტურია ამ დროს ამავნებლის წინააღმდეგ. ასევე ბიოლოგიური ღონისძიება
ეს არის ბიოაგენტების გამოყვანა, რომელიც იგივე მაგალითისთვის ვიტყვი ჩინეთში და აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებში, სადაც ეს მავნებელი საერთოდ წამოვიდა მსოფლიო სხვა ქვეყნებში, რეგულირდება ბიოლოგიური აგენტით, პარაზიტით, რომელიც იქ არის გავრცელებული ბუნებრივად და აზიური ფაროსანა იქ არ განიხილება როგორც მავნებელი. რეგულირდება ამ, ასე ვთქვათ, პარაზიტით. ამიტომ ჩვენთანაც ამას მიდის ხელშეწყობა და პირველი იყო ის, რომ ამის იდენტიფიცირება მოხდა და ორი ადგილობრივი სახეობა ყავს და ჩვენი სპეციალისტები, როდესაც აკეთებენ მონიტორინგს, ხშირად არის დაპარაზიტებული კვერცხები, საიდან უკვე არ მოხდა მავნებლის გამოჩეკვა. რატო ვიყენებთ და რატო გამოვიყენეთ საერთოდ ქიმიური პრეპარატი იმ დროს, როდესაც მავნებლის ესეთი მაღალი რიცხოვნობა არის? სამწუხაროდ, მხოლოდ ქიმიური მეთოდი ღონისძიების დაცვის არის ეფექტური. სხვა მეთოდით, ჩვენ რომ დაგვეწყო ბიოლოგიური პრეპარატის გამოყენება, რომელიც საერთოდ ვიცით, რომ ნაკლებად ეფექტურია ქიმიურთან შედარებით, რომ დაგვეწყო მხოლოდ ბიოლოგიურის გამოყენება, ჩვენ ამ ეფექტს, ამ შედეგს ვერ მივახწევდით, რაც გვაქვს ახლა. ახლა რა შედეგი გვაქვს? შემცირებული რაოდენობა მავნებლის, თუმცა ეს არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ჩვენ არ გავაგრძელოთ ღონისძიება, ღონისძიება უნდა გაგრძელდეს, რადგან მავნებელი გამოირჩევა მაღალი პროდუქტიულობით და ერთ მავნებელს შეუძლია დადოს 250 კვერცხი, სეზონის განმავლობაში აქვს ორი თაობა, ანუ ერთი ინდივიდისგან ჩვენ სეზონის განმავლობაში შეიძლება 50,000 და მეტი ინდივიდი მივიღოთ, ამიტომ მას აქვს სწრაფად გამრავლების უნარი. სამწუხაროდ ძალიან სწრაფად და თანაც პროდუქტიულობა ძალიან მაღალია. და ამიტომ უნდა გაგზელდეს ეს ღონისძიებები, რა თქმა უნდა. იქ სადაც ჩატარდა ჩვენს მიერ ღონისძიებებში და ასე მოსახლეობამ იმ გატარებული ღონისძიებების შედეგად საინფორმაციო კამპანიის დამისვენებით, მიდადეთ მადლობაგით რა თქვენ აქტიურად ხართ ჩართული თქვენ ჯგუფთან ერთად, დაიწყეს იმ ღონისძიებების გატარება და მათ ძალიან კარგი შედეგი აქვთ იგივე თხილში, იგივე სხვა კულტურებში და წელს ვიცით როგორი უხვი მოსავალი გვაქვს თხილში, როგორი მაღალი ფასი აქვს და რა თქმა უნდა მოსახლეობის შემოსავალი გაიზარდა. ასევე იმ მასივებში, იგივე ერთწლიან კულტურებში, სიმინდი, სოია, სადაც ჩატალამონისი მაგალითად შარშან იქ, სადაც საერთოდ ვერ მიიღეს სიმინდის, აი ანჯელის სიმინდის ყანები, ხო? წელს იმ სწორმა ტაქტიკამ, წესებმა და მოსახლეობის დაჯერებამ, ეს ძალიან დიდი, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. დაიჯერა მოსახლეობამ და ის სწორედ სამეგრელოში საუკეთესო მოსავალი მიიღო. ჩვენ ნახეთ ადგილზე ამას ნამდვილად დაზიანება არ იყო და თანაც კარგი ხარისხის სიმინდი, რაც საკმაოდ დიდი ხანია არც გვინახია, ხო? ასე განთქმული მეგრული სიმინდის ფილი ჩვენ წელს საკმაოდ დიდი რაოდენობითაც, კარგი ხარისხითაც და მოსახლეობა და ჩვენც რასაკვირველია ძალიან კმაყოფილები ვართ. და რა შეეხება თხილს, აი აქ აუცილებლად მოსახლეობა ფუტკრის თემა არ დაგვაუწყდეს და რა უნდა ამ საკითხს? ფუტკრის თემასაც და თხილზეც უნდა აუცილებლად გავამახვილოთ ყურადღება, რადგან როდესაც თხილის დაზიანებაზე იყო ლაპარაკი, ჩვენ გვხვდებოდა მოსახლეობის პირდაპირ მაგალითების ჩვენება მოსახლეობისათვის, რომ იგივე ისეთ კორომებზე, ისეთ თხილის პლანტაციებში, სადაც იყო დაცული აბსოლუტურად ყველა ის აგროტექნიკური წესი, თვითონ ქიმიური დამუშავების ყველა წესი, აბსოლუტურად საუკეთესო შედეგები იქნა მიღებული. მაგრამ იქ, სადაც არ იყო ეს ასე, თხილის კორომები, თხილის ბუჩქები მოუვლელი იყო, არ იყო ვენტილაცია, აერაცია, ინსოლაციის რეჟიმი დაცული, რასაკვირველია იქ ფაროსანა თავისი წვლილი შეიტანა, მაგრამ აი ამ პირობებში დასავლეთ საქართველოში ყველამ კარგად იცით, რომ არის მაღალი ტენიანობა, მაღალი ტემპერატურა და ამ შემთხვევაში ისეთი მავნებლები, როგორიც არის ტიპები, ვირუსები, ბაქტერიები და განსაკუთრებით სოკო, მიკროსკოპულ სოკოზეა ლაპარაკი, ის
კიდევ უფრო მეტად აზიანებს ფაროსანასთან ერთად და ჩვენ ვნახეთ, რომ ისეთი კორომები, ისეთი თხილის პლანტაციები, რომელიც ფაქტიურად იგივე ტერიტორიაზე იყო, სადაც ვთქვათ, საუკეთესო მოსავალი მიიღო ფერმერმა, მეორე ფერმერმა ფაქტიურად ვერაფერი. იმიტომ რომ აი არასწორად წარმართულმა უფრო სწორედ, არც კი იყო დამუშავებული ფაქტიურად ხშირად აგროტექნიკური თვალსაზრისით. ქიმიურად კი იყო რაღაც გარკვეულ წილად, მაგრამ მაინც ვერ იმუშავა იმ პრეპარატებმა, ხომ? აი ამ შემთხვევაში, როგორც თხილის, ისე ფუტკრის შემთხვევაში, აი ეს სწორედ წარმართული ღონისძიებები ერთხელ შემთხვევაში მოსავლის საკმაოდ კარგ შედეგებს გვაძლევს, მეორე შემთხვევაში ფაქტიურად დაღუპული იყო ფუტკრის გარკვეული ნაწილი და თქვენ ნახეთ სკები, მეფუტკრე, რომელსაც სრულიად არ ჰქონდა მოსავალი. აი ამ შემთხვევაში რა იყო მიზეზი? როგორც სპეციალისტ აუხსნათ მოსახლეობას, იყო თუ არა აქ ან ფაროსანას წინააღმდეგ გამოყენებული საშუალებები მიზეზი, თუ კიდე ბევრი სხვა რა? კი, ჩვენ აქტიურად თანამშრომლობდა ზოგადად ცენტრი, მართვის ცენტრი აქტიურად თანამშრომლობს და თანამშრომლობდა მეფუტკრეებთან, იგივე ასოციაციებთან, ალიანსი არის მეფუტკრეთა ალიანსი დასავლეთ საქართველოში და ჩვენ მეფუტკრებს წინასწარ ვაწოდებდით ინფორმაციას გასატარებელი ღონისძიებების შესახებ და რაც მთავარია, მათთან ერთად იგეგმებოდა თითოეული ღონისძიება და მათთან ერთად შედგა პროგრამა საერთოდ და აქ რამოდენიმე მიმართულება იყო. მაგალითისთვის თელმუნისლით ღონისძიებები ტარდებოდა იმ დროს, როდესაც უკვე ფუტკრის დიდი ნაწილი შესული არის სკაში, ეს საღამოს 9 საათის შემდეგ უკვე 10-ის ნახევრიდან იწყებოდა შეწავლითი ღონისძიებები. ეს ერთი საკითხი. ასევე მოიზიდა გაანადგურე სადგურების ფერომონები, განთავსებული იყო არაყვავილოვან მცენარეზე, სადაც ნაკლები რისკია იმის, რომ ფუტკარი მივიდეს და ესეთი მცენარეები იწამლებოდა. იმ დროს, როდესაც ყვაოდა აკაცია, საერთოდ ღონისძიება არ ჩატარებულა მაისის თვეში და რა თქმა უნდა ჩვენ კოორდინირებულად ყოველდღიურ რეჟიმში მათთან ასე ვთქვათ, ჰქონდა შეხვედრები, ინფორმაციის გაცვლა და ესე ხდებოდა ღონისძიების დაგეგმვა და განხორციელება. ამიტომ იმის რისკი მინიმუმამდე იყო დაყვანილი, რომ ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებებს რაიმე ზეგავლენა მოეხდინა ფუტკარზე და ამ ძალიან მნიშვნელოვან დარგზე ჩვენი ქვეყნისთვის. ანუ ჩვენ თუ ერთ საქმეს გავაკეთებ და მეორეს გავაფუჭებთ, არ ვიქნებით, ხო? ამიტომ ქართული თაფლი უნიკალურია, იგი უნიკალური არის და მოთხოვნადია, ხო, საერთაშორისო ბაზარზე. კი, ამიტომ ესე კოორდინირებულად კიდევ გაგრძელდება ღონისძიება და მე ხა თვითონ არ ვარ ფუტკრის სპეციალისტი და ვეტერინარი, მაგრამ მათი ინფორმაციით ამ ძალიან ბევრ შეხვედრაში მიიღია მონაწილეობა, იგივე აქ იყო სხვადასხვა დაავადებები, იგივე ტკიპა ფუტკრის, რომელიც რიგ შემთხვევაში გამოიწვია მათი დახოცვა და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ფუტკრის სწორი მკურნალობაც და იქ ის პრეპარატები იყოს გამოყენებული, რომელიც ეფექტურად იმოქმედებს იქ დაავადებების წინააღმდეგ და ასევე სწორვადებში და სწორი ჯერადობებით იყოს ჩატარებული ღონისძიებები, რაც მეფუტკრეობაში არის საჭირო. ასევე თხილთან დაკავშირებით, აგაც ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კულტურა არის ჩვენი ქვეყნისთვის და ერთ-ერთი საექსპორტო მცენარეული წარმოშობის პროდუქტი, რომელიც გადის ევროკავშირის ქვეყნებში, სხვადასხვა ქვეყნებში, ძალიან დიდი მოთხოვნა არის ზოგადად ქართულ თხილზე, იმიტომ ძალიან პოპულარულია და ძალიან ბევრი უპირატესობა აქვს. და საკმაოდ ძვირადღირებულია, ხო? აი ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და ასევე აქედან გამომდინარე ერთ-ერთი ძირითადი შემოსავლის წყარო არის, ხო, ჩვენი ფერმერების. ამიტომ ეს სტრატეგიულად მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანი იყო, რომ დაგვეცვა ჩვენ თხილის კულტურა იმ მავნე ორგანიზმებისგან და არ არის აქ მარტო აზიური ფაროსანა, სამწუხაროდ სხვადასხვა იგივე ბაქტერიული, სოკოვანი, ვირუსული დაავადებები აზიანებენ და დაბლაწევენ თხილის ხარისხს და მოსავლიანობას. და ამიტომ იგივე საინფორმაციო კამპანიის გატარება სამეცნიერო კვლევით ცენტრთან ერთად, ასე სწორი აგროტექნიკა, რაზედაც თქვენ საუბრობდით, იგივე სწორად გასხვლა, სწორად შეტანა საკვები ელემენტების
სწორი აგროტექნიკის ჩატარება და ასევე სწორად ჩატარებული მცენარეთაცვის ღონისძიებები ეს მოგცემს ჩვენ მაღალ მოსავალს და ხარისხიან მოსავალს. ამის შედეგად უკვე ბევრმა ფერმერმა დაიწყო ეს პროცესი და შედეგი გვაქვს, ხო, წელს უკვე ძალიან კარგი მოსავალი, ხარისხიანი, უხვი მოსავალი და რა თქმა უნდა ეს უნდა გაგრძელდეს. ეს უნდა გაგრძელდეს მათი მხრიდან, ჩვენ სახელმწიფო რა თქმა უნდა გააგრძელებს იმ ღონისძიებებს, რაც ასე ვთქვათ, არის პროგრამით გათვალისწინებული და ჩვენ აქტიურად გავაგრძელებთ იგივე ფერმერებთან შეხვედრას მათთვის სიახლეების მიწოდებას, ინფორმაციის მიწოდებას, თუ როგორ ვებრძოლოთ ამათ უნდა წარმოებას, ტრენირებას, დიახ. ბატონიკა, როგორც დავიწყეთ გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ, რომ ცხოვრების ჯანსაღი წესი გულისხმობს ჯანსაღი კვების პროდუქტებით მოსახლეობის მომარაგებას. განსაკუთრებით მინდა აქ აღნიშნო ის, რომ ჯანსაღი იქნება კვების პროდუქტი, როდესაც გარემო იქნება ჯანსაღი. ამ მცენარეების და რატომაც არა ცხოველური წარმოშობის პროდუქტების წარმოება იქნება ჯანსაღი წესით წარმართული და უსაფრთხო, როგორც ეს სურსათის უვნებლობის საერთოდ კონცეფციას გულისხმობს და ამ პროდუქტებში ერთ-ერთი ძალიან დიდი და საკმაოდ ჩვენთვის საინტერესო პროდუქტს წარმოადგენს ციტრუსები, რომლებიც როგორც ექსპორტის, ისე ჩვენი მოსახლეობის მოხმარების თვალსაზრისით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროდუქტია და მიმართულებაა, რადგან ჯანსაღი ცხოვრების წესისათვის რასაკვირველი არის დამახასიათებელი ისეთი მცენარეული წარმოშობის პროდუქტების რაციონში შეტანა, როგორიც არის ბოსტნეული, ხილი და მათ შორის განსაკუთრებით ციტრუსები, რომლებიც როგორც C ვიტამინის, ისე ბიოლოგიურად აქტიური მინერალების, ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებების ელემენტების დიდ მარაგს შეიცავენ. მაგრამ აი ჩვენ ნახეთ, რომ ზოგიერთ შემთხვევაში, რიგ შემთხვევაში, აი ეს ციტრუსები, ეს იქნება პლანტაციები მანდარინის თუ ლიმონის, ხშირად ხდებოდა რაღაც დაზიანების და განსაკუთრებით ისეთი დაზიანების შემცველი, რომლებიც მოსახლეობაში და თვითონ განსაკუთრებით ფერმერებში იწვევდა ძალიან დიდ კითხვის ნიშანს. რატომ არის ასეთი შავი ფერის რაღაც წებოვანი ნივთიერებები გავრცელებული? ეს ხომ არ არის გამოწვეული იმ დამუშავებით, იმ ქიმიის გამოყენებით, რომელიც თუნდაც აზიური ფაროსანას წინააღმდეგ იყო? ჩვენ კი ვნახეთ სპეციალისტების, ვთქვათ, ექსპერტიზის შედეგები დადებული, მაგრამ აქ აუცილებლად მოსახლეობა უნდა შევიყვანოთ იმ აუცილებელი ცოდნის, რაღაც გარკვეული მათთვის გასაგებ ენაზე გავაგებინოთ, რომ ეს არ არის ის ნივთიერება, რომელიც გამოიყენება თუნდაც ნისლის სახით, ხო, ვთქვათ, იგივე დიზელის შემცველი ნისლი, ხო, გაცხელებული დიზელი, რომელზედაც არის დასმული ის მოქმედი ნივთიერება. და ძალიან ხშირად მოსახლეობა შეცდომაშია შეყვანილი, რომ აი დაიწვა ფოთლები, ეს შავი ფერი, რომელიც ციტრუსებში ჩვენ ხშირად ხვდება, ხშირად არა, მაგრამ მაინც ხვდება, რომ სრულებით არ არის დაკავშირებული ამ დიზელთან და ის დაწვა, ის მაღალი ტემპერატურა ფაქტიურად გამორიცხულია მისი გამოყენების წესიდან გამომდინარე. აი ამ შემთხვევაში ეს ტექნოლოგია, იგივე თერმონისლის და ანუ ნებისმიერი მეთოდი, რასაც ჩვენ ვიყენებთ, ეს არ არის ის, რომ მხოლოდ საქართველოში გამოიყენებოდეს, ან ჩვენთან მომხდარი ყვამის გამოგონება. ანუ ეს არის მსოფლიო პრაქტიკა. იგივე ეს აგრეგატები წარმოებულია ამერიკის შეერთებულ შტატებში, იტალიაში, სხვადასხვა ევროპის წამყვან ქვეყნებში და იქ ეს გამოიყენება აქტიურად სხვადასხვა მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ. ახლა თერმონისლზე ვიტყვი, ორიოდე სიტყვით კი, ეს თვითონ აგრეგატი
ადის მაღალ ტემპერატურაზე და სამუშაო ნაზავს პრეპარას და დიზელის საწვავს აფრქვევს გარეთ და უკვე იმ დროს ეს იმყოფება ცივ მდგომარეობაში და ეს არ არის ცხელი, ანუ ტემპერატურის მოქმედებით გამორიცხულია რომ ვერ დაწვავს. უბრალოდ ვერ დაწვავს, არ აქვს იმხელა ტემპერატურა. იმ დროს ცხელი და მაღალი ტემპერატურა არ აქვს. და რაც შეეხება თვითონ ამის თვითონ ფიზიკურ თვისებასაც, იმდენად წვრილია ნაწილაკები, მცენარეზე არ რჩება საერთოდ, მას ნარჩენი ეფექტი არ აქვს. და რამოდენიმე იმიტომ არის, რომ ჩვენ დასახლებულ პუნქტებთან ახლოს ვიყენებთ და შეგვიძლია რამოდენიმე წუთით კარებების, ბანჯრების დახურვა და მე შეიძლება შეული ადამიანს გაიაროს, მას არ მიაყენებს არანაირ ზიანს. რაც შეეხება ციტრუსზე სიშავეს წებოვნებას, კი, წებოვნებას, კი, ზუსტად თავიდან იწყება წებოვნებით და შემდეგ გადადის სიშავეში. ანუ ეს რა ხდება ამ დროს? აქ აქ გვაქვს საქმე მავნებელთან, მავნებლების ჯგუფი შეიძლება იყოს, რომელიც იკვებებიან ციტრუსზე, ნაყოფზე, ყლორტებზე და მათ აქვთ გამონაყოფი, რომელზედაც უკვე სახლდება სიშავის გამომწვევის სოკო. და ზუსტად ეს არის ამისგან არის გამოწვეული, ანუ ეს არ არის ახალი, ასე ვთქვათ, საქართველოსთვის, მაგრამ როდესაც იყო იგივე ფთათეთრა, იგივე სხვა მავნებლები, რომლებიც იწვევდნენ ამ სიშავეს, მაწინამდე ტარდებოდა ღონისძიება იგივე მინერალური ზეთების სხვა პრეპარატების გამოყენებით და მავნებლის რიცხოვნობა იყო მინიმუმამდე დაყვანილი და ამ დროსაც, ანუ ეს მეორეული ორგანიზმი, სოკოვანი ორგანიზმი აღარ აქტიურდებოდა. ამიტომ ფერმერმა აუცილებელია ეს სცენარით დაცვითი ღონისძიება გაატაროს. თუ არ გაატარებს ღონისძიებას და ჩვენ ცალმხრივად შევებრძოლებით რომელიმე მავნე ორგანიზმს, შედეგს ვერ მივახცეთ. ანუ კომპლექსურად უნდა მოხდეს ამ ღონისძიების ჩატარება და რა თქმა უნდა მივიღებთ მაქსიმალურ ეფექტს. აი ამიტომ არის, რომ თუნდაც აზიური ფაროსანაც წინააღმდეგ ბრძოლა თავიდანვე აღნიშნეთ, რომ ძალიან წარმატებულად გვაქვს წარმოდგენილი, იმდენად რამდენადაც ის დევიზი, რომელიც ამ პროექტს თან ახლავს, ერთად ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას, ნამდვილად გამართლებულია არა მარტო ამ წერის მიმართ, არამედ სოფლის მეურნეობის მავნებლების, ყველა მავნებლის, ეს იქნება ბაქტერიული, ვირუსული, სოკოვანი თუ სხვა წარმოშობის, თუნდაც მწერები, თუნდაც ის ჭიები, რომლებიც ფაქტიურად აზიანებენ მცენარეულ საფარს, განსაკუთრებით იმ მცენარეებს, რომლებიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ნორმალური კვებისათვის, როგორც აღნიშნეთ, ეს იქნება ხილი თუ ბოსტნეული და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველამ ერთად, ეს იქნება მცენარეთა დაცვის სპეციალისტები, გარემოს დაცვის სპეციალისტები, სოფლის მეურნეობის სხვადასხვა დარგის სპეციალისტები და რატომაც არა ჩვენ ექიმები, ჰიგიენისტები, სწორედ ერთობლივად წარმართოთ ჩვენი ღონისძიებები, რათა სწორედ მივაღწიოთ იმ კეთილ დღეობას, რომელიც ცხოვრების ჯანსაღი წესით არის განპირობებული. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ, აუცილებლად დღევანდელი სტუმრობისათვის, ჩვენ კიდევ აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს და დიახ, მინდა რომ მოგესმინათ. დიდი მადლობა ალტონ ანა მოწვევისთვის და ანუ დასასრულისთვის ესეთ რამეს ვიტყვი, ანუ მომდევნო წელს, 2020 წელს გაეროს სურსათისა სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია იგივე FAO აღნიშნავს მცენარეთა სიჯანსაღის წელს, ანუ ეს წელი იქნება მიძღვნილი და აქედან გამომდინარე მე ვუსურვებ ფერმერებს, მოსახლეობას მეტ ჯანსაღ მცენარეს, მოსავალს, ხარისხიან მოსავალს და რა თქმა უნდა ნაკლებ მავნებელ დაავადებებს, რომლებიც ესე პრობლემებს გვქმნიან ჩვენ. დიდი მადლობა. მიცხოვროთ ჯანსაღით მცხოვრების წესით. დიდი მადლობა ბატონო ნიკა. დაგემშვიდობებით ჩვენს ტელემაყურებლებს, უსურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერ ახალ წელს.